ჩემ სკოლაში ირიცხება 86 მოსალე. 86 მოსალიდან სრული შესაძლებლობა ინტერნეტთან ცდომის აქვს 50 მოსალეს. მოსალეებისათვის ძალიან რთულია. ჯერ ოჯახების უმეტესობა 60% არის სოციალურად დაუცველი. Სახსრებიც რომ იყოს, ინტერნეტი არ იჭერს. Არის განსაკუთრებული ადგილები, სადაც მუშაობს, მაგრამ არის რომ საერთოდ არ იჭერს და რამოდენიმე მეტრით ოჯახიდან გასვლა უხდებათ მასალებსაც და მოსავლესაც. ხშირად გვიწევს ზოგიერთ მასალებს, ცეთ მოსავლეს, რომელსაც სრული ფინანსური პაკეტი არ აქვს, იქ ვეხმარებით ჩვენ ინტერნეტს ურიცხავთ. Ავდა მე-11 კლასში მოსავლე, რომელიც კარგი მოსავლე იყო, ჩაურიცხე ინტერნეტი, მაგრამ ის იმდენად ამაყი იყო, რომ ჩემი ჩარიცხული ინტერნეტიც გაკვეთილზე არ შემოვიდა. თვითონ კითხულობდა, თვითონ სწავლობდა დამოუკიდებლად და მაგრამ მე მაინც შევამჩნი, როცა ის მეხზე დაბრუნდა, ის დონე არ იყო მაშინ, რაც მე ხდარ რომ სწავლობდა და ეჭდა. ამას დაჭირდა რეაბილიტაციას მთელი სემესტრი.